დავრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ უკვე ყავს სტუდიაში გაცემ შემდგომი სტუმარი. შეგახსენებთ, რომ გადაუდებელი დახმარების ეფექტური სისტემის ჩამოყალიბების მიზნით 2012 წელს შეიქმნა საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი 112. თუ რამდენად ეფექტურად და ოპერატიულად მოქმედებს აღნიშნული ცენტრი და რა უპირატესობები აქვს მას, ამის შესახებ გვესაუბრება 112-ის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ბიჭაშვილი. მადლობთ, დავიწყოთ ჩვენი საუბარი 112-ის მიზანზე და ფუნქციაზე, ასე ვთქვათ, რატომ შეიქმნა, იმიტომ რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცის, რომ მანამდე არსებობდა სამი სხვადასხვა სისტემა, სადაც ჩვენ შეგვეძლო და დარეკვა გულისხმობ ვთქვათ საპატრულო სამსახურს, ასევე სასწრაფო სამსახურს და აი ამათი გაერთიანება მოხდა, ხო, ამ 112-ის ქვეშ და აი მის შესახებ რო ვისაუბროთ, რატომ გახდა ეს აუცილებელი. Dar au pirate să vă apsa măs. Mă gulet, mi-e să vă măcurebăl, spirul și uit cu astfel mă tine saris, ca de udă mi-l dacă mărăbis, iar tianii sa telefonul numeli. Romeli ți-a măcumet, da, ori ta stor mețel, sa cartolul și tumța, este Europa și eu, cum mai unde măcumet, da, da, atâta s-a tot muzat, ne ceai pare am să apuțuele. Da, ესე იყო თვითონ საგანგებო სიტუაციების ეფექტური მართვისთვის. ჩვენი ცენტრი, რაც არის საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრი, აერთიანებს სამ სხვადასხვა სამსახურს, ეს არის საპატრულო, სახანძრო, სამაშველო, სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურები. ანუ აერთიანებს, ეს არის დისპეჩერიზაციის კუთხით. თვითონ ჩვენ შემადგენლობაში ეს სტრუქტურულად არ შემოდის ეს სამსახურები, მაგრამ აჭეხებ მათ ბრიგადების, ანუ უშუალო პერსონალის მართვა, რომელიც შემთხვევის ადგილზე უნდა გავიდნენ, ანუ ეს ამას აბსოლუტურად ამ დისპეჩერიზაციას ვახდენთ აბსოლუტურად ჩვენ. რაც ეხება თვითონ ნომრის, ერთიან ნომრის ამოქმედებას, ამას აქვს ეფექტური ის მხარე, რომ მოქალაქეს მანამდე უხდებოდა სამ სხვადასხვა ნომერზე დარეკვა. შეიძლება იყოს ესეთი შემთხვევები, ესეც იქნება ავარიის დროს, ან ესეთი შემთხვევების დროს იყოს საჭირო როგორც პატრულის, ასევე სასწრაფო სამედიცინო ბრიგადის გამოძახება და მოქალაქეს უხდებოდა ორ სხვადასხვა ნომერზე დარეკვა. ეს ქმნიდა, ასე რომ ვთქვათ, განსხვავებას ქმნიდა და ამის ეფექტური მართვისთვის შეიქმნა ერთიანი სატელეფონო ნომერი, რომელიც უფრო, ანუ ესე რომ ვთქვათ, ეფექტურად მოქნილად ხდება მართვა, იგზავნება სამივე საჭიროებისგან გამომდინარე, იგზავნება სამივე ბრიგადა, ან ის რაც საჭირო იქნება. ბატონო გიორგი, აი მუშაობის მექანიზმი როგორი არის? ანუ ჩვენ ვეკავთ 112-ში, ინფორმაცია პირდაპირ გადაეცემა შესაბამის ბრიგადა, ასე ვთქვათ, საპატრულო სამსახურს, პოლიციას, სასტრაფოს დახმარებას, სახანძროს, თუ არის კიდე ვთქვათ შუალედური ხაზი, რომელიც გადასცემს ამ ინფორმაციას? ხო და აი თუ კი ეს ხაზი არსებობს, პოზიციურ დავამატებ, აი რამდენად ოპერატიულად ხდება ვთქვათ აი გადამისამართება სხვა ხაზზე? დიახ, ანუ არანაირი შუალედური ხაზი არ არსებობს. ჩვენთან როდესაც შემოდის ინფორმაცია და რეკავს მოქალაქე, ამას მოგვიანებით გავლენთ უკვე რა დროს რეკავს მოქალაქეები, ამის შემდეგ უკვე უშუალოდ დისპეჩერი გადასცემს ინფორმაციას შესაბამის სამსახურებს და აძლევს უკვე მიმართულებას რა მიმართულებას უნდა გავიდნენ ეს დისპეჩერები. ამავე დროს ასევე ჩვენ უფრო ეფექტური მართვისთვის გვაქვს გამოყენებული, ანუ ჩვენი პროგრამული წვდომა აქვს შესაბამის სამსახურებს, ანუ მათაც როდესაც ჩვენთან შემოდის საქმე დისპეჩერი ხედავს, ავტომატურ რეჟიმში უკვე ისინი ხედავენ ამ საქმეს და უკვე ორიენტაციას იღებენ, უკვე საით უნდა გავიდნენ და რა მიმართულება მისცემს მსვლელობას. ანუ დაცული ვართ იმ მიმართულებით, რომ ზუსტად გადაეცემა ის შინაარსი და ტექსტი, რასაც მიიღებს 112 სამსახური შესაბამის ბრიგადას, ხო? და ცდომილებისგან დასრულებული ცდომილება, რა თქმა უნდა, ძალიან მინიმალურ დონეზეა დაყვანილი, თუმცა ეს ეხლა ოპერატორი არის ადამიანია ყველა და იქაც შეიძლება მოხდეს გარკვეული რაღაც შეცდომები, შეიძლება მოხდეს, თუმცა ეს ალბათ მინიმუმია, ძალიან მინიმუმამდე დაყვანილი, ეს ძალიან იშვიათ შემთხვევა შეიძლება მოხდეს რაღაც განსაკუთრებულ. საბურის ასკში ვახსენებ ბატონ გიორგი, რომ ნომერი ევროპის მასშტაბით არის ცნობილი, ხო, და ალბათ ეს კიდე უფრო მეტ კომფორტს უქმნის, თქვა, გარდა ჩვენი ადგილობრივი მოქალაქეებისა და საზოგადოებისა, ასევე ტურისტებს, ხო, და თუ კი სარგებლობ და ტურისტები ამ ნომრით და რამდენად ხშირად მიმართავენ თქვათ ეს, რა თქმა უნდა, ეს გათვლაც იყო ამ კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ევროპასთან ახლოს მეგობარი ქვეყანა, ვართ ევროპის და ეს გათვლა იყო ზუსტად აქედან გამომდინარე, შეიქმნა 112 და ცნობადი ნომერია მთელი ევროპის მასშტაბით. ტურისტების შემთხვევაში ასევე ძალიან აქტიურად გამოიყენება ეს ნომერი
და ხდება ის რომ ჩვენი ოპერატორები არა ქართულ არამედ ქართულ არამედ სხვა ენებზე საუბრობენ და აქედან გამომდინარე მათთვისაც ძალიან კომფორტული და საყრდენი. დაფარვის ზონა როგორია? ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძლება ხო დარეკოს ადამიანებმა? რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს მასშტაბით რეკონ. გულისხმობ თიდან ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლიათ დაგურეკონ მთელი საქართველოს მასშტაბით, მნიშვნელობა არ აქვს ამ თბილისში იქნება თბილისის გარეთ და ეს ირეკება ყველა შემთხვევაში მოგვიგონ ეს იცით ამ შესახებ მე. კიდევ ერთხელ გავაჟდებით, ხალხს მე ქუშირო ემზადა ვუდით ხალხთან შესახოდროთ პირველად მაშინ გავიგე რომ თურმე შესაძლებელია ყველა შემთხვევაში დარეკო 112-ზე, ანუ რომც არის ტელეფონში სიმბარათი აღარაფერს ამბობ იმაზე თუ არ გვაქვს ორმხრივად გათიშული იყოს ტელეფონი და არ იყოს ანგარიში. ყველა შემთხვევაში უკავშირდებით 112-ს. ყველა შემთხვევაში ხდება 112-ზე დაკავშირება. ეს არის როდესაც თავარი ტელეფონს კონდეს ელემენტი და რაღაც არ იყოს დამჭარი, არ იყოს გამორთული ძლიერ. რაც შეეხება სიმბარათს რომ ამოღებულიდ რაღაცა პრობლემა არ არის პირდაპირ ირეკება 112-ზე. და როდის უნდა დავრეკოთ? ხო, 112-ს დარეკვა არ იმ შემთხვევაში რეკავენ. დიახ, ესე იგი, როდესაც გინდათ პატრულის გამოძახება, ანუ აქ ვიტყვი და ეს მოქალაქე შეიძლება ხდება ხოლმე დავნევარო რა იყო და როდის უნდა დავრეკოთ 112-ს და აქ გავაჟღერებ ამას, რომ ესე იგი, როდესაც გინდათ პატრულის გამოძახება, სასტრაფო სამეცნიერო ბრიგადის გამოძახება, სახანძრო სამაშველო სამსახურის გამოძახება, დარეკეთ 112-ზე, მაგრამ ნუ დარეკავთ იმ შემთხვევაში, როცა ეს არის გართობის მიზნით, ესეთი ზარები ხშირი გვაქვს ხოლმე, ბავშვები რეკავენ და როდესაც სკოლა მთავრდება, აი მაშინ იმატებს ძალიან რაოდენობას ჩვენი ზარები ძალიან იმატებს და ეს გარკვეულწილად რაღაც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ მომენტში არის შეიძლება შეიზღუდოს ესე რომ თქვა სხვა ზარის შემსრულებელსაც რეალურად ჭირდება და ამიტომ ამისგან მოქალაქეებს და ბავშვებს თქო რომ შეიკავონ თავი დარეკვისაგან. დიახ. საგზაო უსაფრთხოების მართვას თუ უზრუნველყოფს ცენტრი? იმიტომ რომ ბოლო დროს ყველა ამას ამბობს, აღნიშნავს რომ ძალიან მომრავლდა ჩვენს ქალაქში მანქანები და ძალიან ხშირი არის ხოლმე საცებები და რამდენად ხდება ამისი კონტროლი თქვა ცენტრში? საგზაო უსაფრთხოების მართვა ხდება უშუალოდ პატრულის მიერ და ეს არის პატრულის სამსახური არის განთავსებული ჩვენთან, ასე რომ ვთქვათ, აქვთ დიდი მონიტორები და აქედან ხდება ამის ასე რომ ვთქვათ თვალყურის დევნება. დეტალებზე ამასთან დაკავშირებით მე უბრალოდ ვერ განვიხილავ, ეს უფრო პატრულის ასეც არის. აი ცრუ განგაშისგან ალბათ არ ხართ ხო? ანუ არ არსებობს დაცული რომ იყოს თლიანად 112 სამსახური ცრუ ზარებისგან. მაგრამ ხო, უპროცესო თუ ხდება გადამოწმება ვთქვათ ტექსტის ან შემოსული შინაარსის შეტყობინების რამდენად მართალია და რამდენად სწორია? ხო, ეს უბრალოდ დამოკიდებული იმას გააჩნია რა ინფორმაცია და რა შეტყობინება არის, თუ არის დავშვით რაღაც დანაშაულს ან რაღაც ეხება, რა თქმა უნდა ამის გადამოწმება ხდება შესაბამი სამსახურიდან კოორდინირებული მუშაობით, აქტიურად მუშაობთ სხვადასხვა ერთიან სტრუქტურაში, რომ შინაარსის საქმის სამინისტროს უეკუთვნით და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა ხდება ამის გადამოწმება და ისი შეუძლებელია რომ ისე მისა მიმართულება ინფორმაციის შემოწმება. ანუ ცენტრის მიერ ხდება ინფორმაციის შენახვა და ასევე არის ანალიზის. ანუ ყველა ჩვენი საუბარი იწერება ხო? მოქალაქეების ზარი როდესაც შემოდის, პროგრამა უზრუნველყოფს ამის, ანუ ჩაწერილ უზრუნველყოფას, იმიტომ რომ ეს მონიტორინგი განხორციელდეს ესე ზარებზე. თვითონ მართვის მხრივაც, ანუ მენეჯმენტში და მენეჯმენტის მხრივ, როგორ პასუხობენ ოპერატორები ზარებს, რამდენად კვალიფიციკულად ასე რომ ჩვენი ოპერატორები მუდმივად ხდება გადამზადება, ტრენინგების ჩატარება მათთვის და ამას უფრო მეტად გავააქტიროთ, ამას დაუგეგმავთ უცხოელებთან კოორდინირებული მუშაობით, რომ მეტი ეფექტური მართვა მივიღოთ ამ მხრივ. ჩვენ უფასოდ ვრეკავთ, ანუ გულისხმობ იმას, რომ თუ ანგარიში არ გვაქვს ირეკება, მაგრამ ვიცით რომ ასევე გვეჭრება, ხო? 112 საფასური ჩვენი ანგარიშიდან. ეს შენარჩუნდება, ასე გაგრძელდება თუ ამ ფრივაც რომ არის ეს ოდენი ამას. ეს არის თავრობის კომპენსაცია, შედის და თავრობის გადაწყვეტილება, როდესაც მიიღეს 112 საფასურთან დაკავშირებით და მე ვიტყოდი რომ ეს არის 112-დან საფასური, ეს არის წვდომა, როდესაც გვაქვს წვდომა 112-ის დამხმარე ღილაკთან, ესე ვიტყოდი მე. რაც შეეხება ის რომ
რა შემთხვევაში ხდება ჩამოჭრა, ეს კანონმდებლობით არის განსაზღვრული და ეს არის აქტიური ნომრის პრინციპიდან გამომდინარეობს, ხუთლარ შემთხვევაში ხდება, რომელიც ლაპარაკობს 24 ოდენობით, ხო ფიზიკური პირებზე 51. კეთი, ბატონ გიორგი, 2012 წელს შეიქმნა, ხო, ახსენეთ ცენტრი, პრინციპში არც ისე დიდი ხანია. თქვენ როგორც ამ ცენტრის ხელმძღვანელი, რამდენად ეფექტურად შეაფასებთ მის ფუნქციონირებას და აქვე საინტერესოა, თქვა, აი ამ პერიოდის განმავლობაში ცენტრმა თუ მოახერხა, თუ არის რაიმე სტრატეგიული გეგმა შემუშავებული იმისათვის, რომ მოხდეს მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება ცენტრის მიერ, თქვა, გულისხმობ, აი იგივე თქვა, გაუთვალისწინებელი შემთხვევების დროს, პირველადი გადაუდებელი დახმარების დროს და ასე შემდეგ. Efectul martorului este un lucru care se întâmplă în primul rând, și ჩვენ დღის განმავლობაში ვღებულობთ 25.000-მდე ზარს ავიდეთ დღის განმავლობაში. Შექმნის დღიდან 12-მა მიიღო 6 მილიონზე მეტი ზარი მიიღო. Რა შეეხება უშუალო მსვლელობა, მივეცი დაახლოებით 2 მილიონ ზარს მიეცა მსვლელობა და აი ციფრები მეტყველებს უკვე რასთან ოღონდ და რა ეფექტურ მუშაობასთან არის საქმე. Რა შეეხება ცნობადობის ამაღლებაზე, გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა პიარ კამპანიები, ეს უფრო გააქტიურდება და რა თქმა უნდა უფრო მეტად გახდება ცნობადი და მეტი ადამიანი შეიტყობს თუ რა სიახლეები იგეგმება ასტრონომიაში. ასტრონომიისგან სიახლეებსაც უნდა ველოდოთ, ხო? დიახ, გვაქვს განახლებულ, ანუ სხვადასხვა უფრო დახვეწილი და უფრო მოქნილი რო გახდეს პროგრამა, აი ამაზე ვმუშაობთ და მე ვიტყოდი რომ არა მარტო ასტრონომიაში, არამედ მთლიანად ჩინეთის სამინისტროში ხდება ამის სხვადასხვა საკითხებზე მუშაობა, არის სხვადასხვა ჯგუფები შესაბამისი მიმართულების მიხედვით და ყველა იმ რეფორმებს და ყველა სიახლეებს მალე შეიტყობს მოსახლეობა და ეს უფრო აქტუალური გახდება. ან დღე არ გადის ისე რომ რაღაც სიახლე არ დაიგეგმოს და ყოველდღე მიდის ასე რომ ვთქვათ მუშაობა უფრო აქტიულად. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ რომ ცენტრ 112-ის შესახებ საუბრობდით და მისი დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი გიორგი ბიჭაშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბრძანდებოდეთ ბატონ გიორგი. ჩვენ გავაკეთებთ გადაცემა ვიქტორინის შეკითხვა კიდევ ერთხელ. გავნაოროთ კიდევ ერთხელ.